რაზმი თუნდაც სიკვდილი წამიერია ჩემი სიცოცხლე წამიერია ეს ჩემი ყოფა არ სიკვდილს უყვარს თურმე სიმორცვე როცა არველი ის მაშინ მოვა მოვა ოღონდ და მოვიდეს მეცაკ დავხვდები სადგა გონილა სტუმარის გმობა დროულ თუ უდროდ მაინც გავქრები უნდა დამფაროს მიწამდა ლოდმა ჩემი ცხოვრება გაელოვება გაელოვება უღრუბლო ცაზე ეს ჩემი მოთქმა განაღელვა შეძახილია ლომების ხმაზე ჩემთვის სიკვდილი დასვენება შობლისა და მეხის დაცემა თავზე ჩემ დუშმანისად გულზე შვება ჩემთვის კი ძილი იმ ქვეყნის ნარზე ჯამის სიკვდილის რომდა მიდგება შავღრუბელ შეხყრის ბუნება ცაზე ჭეკა ფუხილის მოისმენ და ღრიას შავი ყორანის დამჩხავლებს თავზე აგარც არწივი შეკრავს კამარას თებს აღარ გაშლის ჩიუხის თავზე სხვა თუ არავინ ზეცამ ვიტირებს ცრემლის ზღვას დამაღრი საფლავის ქვაზე დედაც მიგროვებს ცრემლ გაიშრობს და შავებს ჩაიცონს მშობელი კანზე მამაც მიგროვებს წვერტ მოუშვებს და შენდობას იტყვის გაშლის დაბლაზე მე კი მე ვიღებ ჩემ წილს სიკვდილსაც ვაი რომ ლექსებს ვერ დავწერ მთაზე ია ვარდისა რა გითხრათ მაგრამ ნარსუ ხოდნახავ თქვენ ჩემს საფლავზე